აი ყველაზე საინტერესო ისტორია ძაღლებთან დაკავშირებით რა გახსენდებათ? საინტერესო არ არის, სამწუხაროა. სამწუხარო. სამწუხაროა. გაჩერებაზე, ავტობუსის გაჩერებაზე ერთმა კაცმა, რა ვიცი, აჭმევდა ძაღლს და ქალი მიუვიდა და უთხრა, რატომ აჭმევ ძაღლებსო, ჩვენო მშივრები ვართ. ნუ იმან მობრუნდა და კარგად უპასუხა, თქვენ ქალბატონო მისამართი შეგეშალათ. ხო. ხო. თქვენ რა შეფასებას გააკეთებდით ამ მსჯელობაზე? რა შეფასება უნდა გავაკეთო? ნუ რა შეფასება? ადამიანი, რომელსაც ფული აკლდება და საერთოდ უჭირს ფინანსურად, კი. ბოლო ლუყმას ორზე ჭრის და ერთს და აპურებს ძაღლს. კი, ასე. და მეორე ლუყმას თვითონ ჭამს. ზუსტად ასე. ზუსტად ასე. მადლობა თქვენ.